მოგესალმებით. ამ ვიდეო კურსით მე მინდა გითხრათ როგორ წავშალოთ ქეში ბრაუზერებში Firefox-ი, Opera და Google Chrome-ში. უბრალოდ შევდივართ აი აქ, დავაკლიკებთ. ჩამოიშლება ასეთი გვერდი, სადაც შევდივართ History, ანუ ისტორიაში, დავაკლიკებთ კიდე. გაიხსნება გვერდი იქ clear all browsing data. აქ რა გვინდა რომ წავშალოთ, ესე იგი ბოლო საათი ერთი დღე, წინა კვირა, ოთხი კვირა ან დანარჩენი, ასე ვთქვათ. ბოლო ერთი საათი საკმარისი იქნება. და უბრალოდ ვაწვევით აქ clear browsing data. მორჩა. ქეში წაშლილია, ბრაუზერი განახლებულია. ეს რაც შეეხება Google Chrome-ს. ეხლა Opera. შევდივართ ისევ აქ Opera-ში, ასე. History, today, yesterday, ჩვენ გვინდა დღეს მაგალითად. და უბრალოდ მარჯვენა მაუსის მარჯვენა კნოპკას დავაწვევით, ჩამოიშლება ასეთი გვერდი, სადაც შეგვიძლია გავაკეთოთ delete, წაშლა. წავშალეთ. მორჩა. დღევანდელი აქ აღარაფერი აღარ არის. ეს რაც შეეხება ოპერას. ეხლა რაც შეეხება Firefox-ს. დავაკლიკებთ options, გადავდივართ ისევ options, privacy. არის general tabs, content, application, privacy. ჩვენ გვინდა privacy, clear your history. და დავაკლიკებთ last hour, clear now. ვაკლიკებთ აქ. ოკეი. მორჩა. Firefox-ის ბრაუზერიც განახლებულია, მთელი ქეში წაშლილია. დიდი მადლობა ყურადღებისათვის.